მიმართეთ პრესენს. არა იყვნენ ასული ბატონიან ზორი და ათანხმებდნენ იქა თემას და არა იყო ამომწურავი პასუხი გაცემული. რომ ნებართვა გაქვთ ჩვენ ახლა ჩაატაროთ манифестаცია. არ შეხვედრა. მაჩვენეთ კანონი, რომლითაც იგზალება განგებლის მოვალეობის შესრულება აგიხსნა. არა. ის გატო არ გაეთ. არ გონდა კანონი ხელში და იმან არ კანონა გამომდინარე გელაპარაკად. არა, რატო არა? არასწორად მელაპარაკა. რატო გელაპარაკად? აი, იმიტომ რომ არ წერია კანონში. მაჩვენეთ კანონი, სადაც ამ ტერიტორიაზე აგრძალულია დროებითი სცენის მოწყობა. ხო და დაურეკენ ეხლა ჩამოიტანს ამ წეთებული ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები ვალდებული არიან ხელი შეუწყონ საარჩევნო სუბიექტების ამომრჩევლებთან შეხვედრებისა და კრებების, საჯარო დებატებისა და დისკუსიების, შეკრებებისა და მანიფესტაციების ორგანიზებასა და ჩატარებაზე. უზრუნველყონ ამ ღონისძიებების უსაფრთხოება. მე უსაფრთხოება აბსოლუტურად უკანონოა ჩვენ საქართველოს კონსტიტუცია კანონის შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ არ გვავალდებულებს, ვიმეორებ, არ გვავალდებულებს შეთხოვინება გაუგზავნოთ გამგეობას საკრებულოს იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არ ზღოდავთ ან რომელიმე ადმინისტრაციული შენობის, ან რომელიმე ორგანოს, ან გზის გადაკეტვას, ავტომანქანების გადაადგილებას არ ზღოდავთ, ამ შემთხვევაში ჩვენ კანონი არ გვავალდებულებს შეთხოვინება გაუგზავნოთ სახელმწიფო ორგანოებს манифестаციების და შეკრებების ჩატარების შესახებ. ჩვენ ვატარებთ ამომრჩეველთან შეხვედრას, ვატარებთ თავისუფალ ადგილზე, სადაც ნამდვილად არ ზღუდავთ არავის გადაადგილებას, მითუმეტეს ავტოტრანსპორტის და ასე შემდეგ. ახლა გითხარი, იმიტომ რომ ამას არ აქვს ვერტელა მნიშვნელობა, ნუ აღიზიანებ ხა. ერთი კომენტარი დაამშვიდებს. უკანა ხრიდან წავიდე, ხო? მართლა წავიდე? ესე კურდულად გაიპარე. მანქანები აყენია, ეს არ არის ხელისუფლების წარმომადგენლების მანქანები? აქ ყოფილა. აბა სად არის ასე? აკა გაჩერებული. ესე გამიდენ, ხო? შტაბში არის ლიგერი. ესე საზოგადოებრივი მსახურებმა დატოვენ შენობა უკანა კარიდან, ყოჩა. ამის დაფიქსირება გვინდოდა ჩვენ. ეს არის ხელისუფლების სიტყვა შეკრებილებზე, ხო? ხედავთ იმისა, რომ წინააღმდეგობა შეხვდა, მე მაინც ამახლებული განწყობა მაქვს, მინდა გითხრათ. მე მაინც ურყევად დგევარ და არა მარტო მე, მთელი ქობულეთი და საქართველოს მოსახლეობა ეგეთი განწყობით დგას. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ეცადნენ ეს დღევანდელი დღე ჩაშლილიყო, თუმცა არაფერი არ გამოუვიდათ მათ ნამდვილად. ჩვენ მაინც მივაღწიეთ შედეგს და ერთი რამ მინდა ვუთხრა ჩვენს ხელისუფლებას რა. ნებისმიერ ქართველს უკვე რუსეთის კი აღარ გვეშინია. ჩვენ გვეშინია ჩვენი მთავრობის, თუნდაც იქედან გამომდინარე, რა წინააღმდეგობები შეხვდა დღეს ქობულეთში. ყველა დღეს ნორმალურად მოაზროვნე ქართველი, აქ უნდა იყოს ქობულეთელი განსაკუთრებით. და თუ შეიძლება აქედან მინდა მოუწოდო ქობულეთელ პედაგოგებს, რომ გამოვიდნენ, არაფერი არ არის საშიში, დამთავრდა ის დრო, როცა გვატერორებდნენ და გვაშინებდნენ.